2004 წლიდან საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტში უმრავლესობა პრეზიდენტის პოლიტიკურ მხარდამჭერებს ეკუთვნით. უკვე მეშვიდე წელია პარლამენტში გადაწყვეტილებებს მართველი პოლიტიკური ძალის მომხრე დეპუტატები ღებულობენ. იცვლება ძველი კანონები, მტკიცდება ახალი კანონპროექტები და ეს ყველაფერი ხშირად ნახევრად ცარიელ დარბაზში, ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე ხდება. დღეს მოქმედი პარლამენტი 150 წევრისგან შედგება, თუმცა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი 10-ზე მეტი დეპუტატი პროტესტის ნიშნად პარლამენტის მუშაობაში მონაწილეობას არ ღებულობს. ამიტომ საკანონმდებლო საქმიანობაში რეალურად 138 დეპუტატი მონაწილეობს. აქედან მართველი პარტიის წევრთა რაოდენობა 127, ანუ სრული შემადგენლობის 92% შეადგენს. საპარლამენტო პოლიტიკურ ოპოზიციას კი 19 დეპუტატი წარმოადგენს, რაც სრული შემადგენლობის 8%-ზე ნაკლებია. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე 1995 წელს მოქმედი საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე იყო. მისი თქმით, 2004 წლიდან ოპოზიცია საქართველოს პარლამენტში სიმბოლური როლი გადარჩა. არც ერთი არსებითად მნიშვნელოვანი წინადადება დასმული ოპოზიციის მხრიდან გათვალისწინებული არ ყოფილა და ამ პირობებში თვითონ ოპოზიციის მოქმედებაც უფრო სიმბოლურად მეჩვენება, ვიდრე რაიმე რეალური მიღწევის სურვილად. ჩვენ ბოლო წლებში მიღებულ იმ რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილებას შევეხებით, რაც ექსპერტთა აზრით ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარებას აფერხებს. დღეს მოქმედი კანონით სასამართლო ხელისუფლების კარები ჟურნალისტების ფოტო და ვიდეო კამერებისათვის დახურულია. პროცესი აუდიო ჩანაწერის განხორციელებაც კი მოსამართლის ნებაზია დამოკიდებული. 2007 წლამდე სასამართლო პროცესზე ფოტო, ვიდეო გადაღება და აუდიო ჩაწერა ნებადართული იყო. იურისტი ლია მუხაშავრია იმ სამუშაო ჯგუფის წევრი იყო, რომელმაც ძველი კანონი შეადგინა და სასამართლო ჟურნალისტებისათვის გახსნა. მაშინ მართლმსაჯულების ინტერესებიდან გამომდინარე, ძალიან მარტივად განისაზღვრა კანონის ნორმით მე-14 მუხლით, რომ როგორც წესი ღია და ყველას შეუძლია და უფლება აქვს აწარმოოს სასამართლოს ხდომის ვიდეო თუ აუდიო ჩაწერა, მაგრამ აკრძალვის შემთხვევაში მოსამართლე ვალდებულია დასაბუთებული დადგენილება გამოიტანოს, რატომ კრძალავს ვიდეო ან აუდიო გადაღებას. 2007 წელს დიდი საზოგადოებრივი ინტერესის გამო პირდაპირ ეთერით გადაიცა სანდრო გირგულიანის მკვლელობის გამო დაკავებულთა სასამართლო პროცესი. განსასჯელების შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები იყვნენ. მაყურებელმა პირდაპირ ეთერში იხილა, თუ როგორ იკითხებოდნენ პროცესზე საჯარო მოხელეები, აგრეთვე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირთა ოჯახის წევრები. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და დაზარალებულთა მომხრეები სასამართლო პროცესზე უკმაყოფილებას ხმამაღლა გამოთქვამდნენ. ტელეტრანსლაციიდან რამდენიმე თვეში საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი კანონში ცვლილებების შეტანის ინიციატივით გამოვიდა და სასამართლო პროცესებზე ვიდეო და ფოტო გადაღების აკრძალვა მოითხოვა. აკრძალვის დასაბუთებაში ეწერა: შესუსტდა კონსტიტუციის პრინციპი, რომლის მიხედვითაც მოსამართლე თავის ქმედებაში დამოუკიდებელია და ემორჩილება მხოლოდ კონსტიტუციას და კანონს. უკანასკნელ პერიოდში საქართველოს საერთო სასამართლოების მიერ განხილულმა საქმეებმა ცხადყო, რომ ვერ ხერხდება ზემოაღნიშნული პრინციპების სრულყოფილად რეალიზება. ნაცვლად იმისა, რომ სასამართლოს საქმიანობაზე გავლენა არ მოახდინოს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებმა, იგი გადაიქცა პოლიტიკური ვნებათა ხელის გამოვლინების ასპარეზად, რაც პირდაპირ საფრთხეს უქმნის სასამართლოს დამოუკიდებლობას. 2007 წლის 11 ივლისს პარლამენტმა ეს ინიციატივა განიხილა. სხდომაზე მოყოფი 135 დეპუტატიდან 117-მა ჩათვალა, რომ სასამართლო პროცესებზე ჟურნალისტებს ფოტო და ვიდეო გადაღების უფლება არ უნდა ჰქონოდა. კანონში ჩაიწერა: სასამართლოს შენობაში, ასევე სასამართლოს ხდომის დარბაზში საქმის განხილვის ფოტო, კინო, ვიდეო გადაღება და ტრანსლაცია დაუშვებელია. ფიქრობ, რომ როდესაც ხარ ერთი სხული გარდამავალი დემოკრატიის ქვეყანა, თუ არ ვიცი რა ვარ, პოსტსაბჭოთა ქვეყანა თუ რაღაც, სადაც ერთ-ერთი მთავარი ამოცანა სასამართლოსადმი ნდობის ზრდა უნდა იყოს წესით და ნდობის ზრდა მხოლოდ იმ შემთხვევაში მოიპოვება, როდესაც ადამიანები ვიზუალურად საკუთარი თვალით ხედავენ იმ სამართლიანობას, რომელსაც სასამართლო ემსახურება,
პირიქით, სასამართლოს ინტერესებშია, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე იყოს პროცესი, დააინტერესოს მედია, მიიყვანოს მედია, სულ რა უნდოდეს მედიას, რაღაცა უნდა გააკეთოს სასამართლომ იმისთვის, რომ დააინტერესოს, მიიყვანოს, გადააღებინოს და მთელ ქვეყანას აჩვენოს, როგორი სამართლიანია პროცესები. აღნიშნული ცვლილებების შემდეგ თავისუფალი ჟურნალისტები ცდილობდნენ ვიდეო და ფოტოკამერები სასამართლოს ეზოში მაინც შეეტანათ, მაგრამ ვიდეოკამერების შეტანას სასამართლოს ეზოებშიც კრძალავდნენ. არადა კანონი აკრძალულ ზონად მხოლოდ სასამართლოს შენობას და სხდომათა დარბას უთითებდა. 2009 წლის დეკემბერში პარლამენტმა ერთხმად მიიღო ახალი ორგანული კანონი საერთო სასამართლოების შესახებ. ახალმა კანონმა აკრძალვის სივრცე კიდევ უფრო გაზარდა და გადაღება მთლიანად სასამართლოში, ანუ სასამართლოს ეზოშიც აკრძალა. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს პავლე კუბლაშვილს აკრძალვის ზონის გაფართოება სამართლიანად მიაჩნია. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში დაცვა ზოგადად სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის და მათ შორის იმის, რომ სასამართლოზე არ ქონდეს არავის ზეგავლენის უფლება, არც სხდომათა დარბაზში, არც ეზოდან პოლიტიკური პროცესების, თქვენ გახსოვთ პოლიტიკოსები, რომლებიც სკამებზე სირბილით გამახსოვრებდნენ თავს სასამართლო დარბაზებში. ესეთი რამ პრინციპი მათ შორის მოჭდავებთან დაკავშირებით. ესეთი რამ რო არ მოხდეს ამ ფორმით ვიღაცა არ ეცადოს რომ გავლენა იქონდეს სასამართლოზე, სწორედ ამიტომ არის ეს ნორმა ჩამოყალიბებული. თქვენ არ თვითონ შეეზღოთ ჟურნალისტის. რა თქმა უნდა, არ ვთვლი, ჟურნალისტს აქვს შესაძლებლობა რომ მიიღოს ყველა ეს ინფორმაცია, რაც იქნება მისთვის საინტერესო ამ პროცესთან დაკავშირებით, რაც აღარ განეკუთვნება საიდუმლოებას კანონმდებლობის დადგენილ წესით, აქედან გამომდინარე რაიმე შეზღუდვა და საუბარი ზეთქვით. არც ერთ ევროპულ ქვეყანაში, მე ვმუშაობდი ლონდონში და იურიდიული პრაქტიკა მქონდა იქ, ვმუშაობდი შეერთებულ შტატებში და უამრავი სასამართლო მაქვს ნანახი და სასამართლოს ხდომის დარბაზებში და შენობის გარეთაც ყოფილვარ და მინახავს ცნობილი განხილვების დროს, როგორ მუშაობდა მედია და არასოდეს არ ყოფილა შეზღუდვა. იქ სასამართლოებს როგორც წესი ეზო არ აქვთ, ისე როგორც აქ აქვთ. ეს არის კიბეები და კიბეებზე თქვენ ფილმებშიც გინახავთ, როგორ ხვდებიან ჟურნალისტები მხარებს და როგორ იღებენ მათგან ჩანაწერებს. დღეს ჟურნალისტების ფოტო და ვიდეო კამერებს სასამართლოების ეზოებშიც არუშვებენ. საქართველოს პარლამენტმა ამ შეზღუდვას კანონის ძალა მიანიჭა. მეგობარო, რა დაღება, არ შეიძლება. გამორჩი კამერა. საქართველოში არსებობს ორი ფონდი, პრეზიდენტისა და მთავრობის სარეზერვო ფონდები, რომლებმაც არსებობა 2004 წლიდან დაიწყო. ფონდების თანხები თავდაპირველად განკუთვნილი იყო მხოლოდ ფორს-მაჟორული სიტუაციების, მაგალითად ბუნებრივი კატასტროფების დროს მიყენებული ზარალი სასანაზღაურებლად. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ 2005-7 წლებში ჩაატარა მასშტაბური ფინანსური მონიტორინგი და დაადგინა, რომ ფონდებიდან ფულის უდიდესი ნაწილი იხარჯებოდა გასართობ ღონისძიებებზე, მაგალითად უცხოელი მომღერლების კონცერტებზე, დედაქალაქში ძეგლის დადგმაზე, საზღვარგარეთ ქართველ პარლამენტართა ვიზიტებზე. გარდა ამისა აღმოჩნდა, რომ ორივე ფონდიდან თანხები გადახარჯული იყო, ზოგჯერ 300%-იდანაც კი. სარეზერვო ფონდების, ისევე როგორც მთლიანად ბიუჯეტის ხარჯვაზე კონტროლი თავდაპირველად პარლამენტის პრეროგატივას წარმოადგენდა. პარლამენტმა სწორედ ბიუჯეტის მიღების მიხედვით, აი თანხების გადანაწილებით უნდა აჩვენოს საზოგადოებას ის, რაც მიიჩნევს სწორად და საზოგადოებამ ამის დამიხედვით უნდა გააკეთოს თავისი დასკვნები. 2004 წელს პრეზიდენტის ფონდიდან 24 მილიონ ნახევარზე მეტი გადაიხარჯა. 2005 წელს კი თითქმის 26 მილიონი. 2006 წელს 8 მილიონ ნახევარი. 2007 წელს კი თითქმის 13 მილიონი. გაცილებით დიდი იყო გადახარჯები მთავრობის ფონდიდან. 2005 წელს გადახარჯვა თითქმის 70 მილიონი შეადგინა. 2006 წელს 48 მილიონზე მეტი. 2007 წელს კი 71 მილიონამდე. ფინანსური მონიტორინგის დასკვნის მიხედვით აღმასრულებელმა ხელისუფლებამ თანხები კანონის დარღვევით განკარგა. მაშინ კანონი მკაფიოდ ფორმულირებული იყო და ამბობდა: საქართველოს პრეზიდენტისა და მთავრობის ფონდებიდან სახსრები გამოიყოფა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საგანგებო შემთხვევებისათვის, როგორიცაა ბუნებრივი და სხვა სახის კატასტროფები და გაუთვალისწინებელი სახელმწიფო ვალდებულებები. დღეს კანონი შეცვლილია, თუმცა ცვლილებები უცბად არ მომხდარა. 2005-9 წლებში ორ კანონში, რომლებიც სარეზერვო ფონდებიდან თანხების ხარჯვას არეგულირებდა, ათამდე ცვლილება შევიდა. საბიუჯეტო სისტემების შესახებ კანონში, რომლის მე-13 მუხლის განსაზღვრავდა სარეზერვო ფონდებიდან თანხების ხარჯვის მიზნობრიობას, ტერმინი სახელმწიფო ვალდებულებები 2005 წელს შეიცვალა ტერმინით გაუთვალისწინებელი სახელმწიფო ხარჯები.
2009 წელს გაუქმდა კანონი საბიუჯეტო სისტემების შესახებ. დეკემბერში პარლამენტმა მიიღო ახალი საბიუჯეტო კოდექსი, რომლის 28 მუხლმა განმარტა სარეზერვო ფონდებიდან თანხების განკარგვის მიზანი. ახალ მიზანში უკვე აღარ არის ნახსენები ბუნებრივი და სხვა სახის კატასტროფები. ფულის ხარჯვის დანიშნულება კი ასია განმარტებული. საქართველოს პრეზიდენტისა და საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდებიდან სახსრები გამოიყოფა სახელმწიფო ბიუჯეტით გაუთვალისწინებელი გადასახდელების დასაფინანსებლად. ამრიგად ვალდებულება შეიცვალა ტერმინით ხარჯი, შემდეგ კი ტერმინით ბიუჯეტით გაუთვალისწინებელი გადასახდელი. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრის თათული თოდუას თქმით, საკანონმდებლო ცვლილებებმა სახელმწიფო ფულის ხარჯვის მიზანი გააფართოვა. Про კაცრი უფრო ვიწრო და ზუსტად ჩამოყალიბებული ტერმინებით უნდა მომხდარიყო ფონდის მიზნობრიობის დაზუსტება, რომ ესეთი შემთხვევები, რისთვისაც თანხა უნდა გამოიყოს, არის სტიქიური უბედურებები, სხვა საგანგებო მნიშვნელობის ღონისძიებები და ასე შემდეგ, ეს დღეს საფუძვლად არ გვაქვს. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ნაციონალური მოძრაობის წევრი ლაშა თორდია აცხადებს, რომ ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მოთხოვნით განხორციელებული ხოლ ტერმინოლოგიური ცვლილება. GFSM-ის სისტემაზე ეს არის საერთაშორისო მოთხოვნა ზოგადად და იქ დაზუსტდა კიდე ტერმინოლოგიურად, რომ ეს არ იყო არც სახელმწიფო ხარჯი, არამედ ეს იყო საბიუჯეტო სისტემის კანონში სახელმწიფო ხარჯების სახელმწიფო გადასახდელებით. Ანუ სახელმწიფო გადასახდელი ამ შემთხვევაში ეს იყო საერთაშორისო ჩვეულებრივი სამართლებრივი ბაზასთან შესაბამისობაში მოყვანა. დავით ნარმანიას თქმით, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მოთხოვნა არ გულისხმობდა, რომ სარეზერვო ფონდებიდან ფულის ხარჯვა ნებისმიერი მიზნით შეიძლებოდა. მე არ ვიცნობ რაიმე სახის მოთხოვნას სავალუტო ფონდისა, რომელიც კონკრეტულად ამ საკითხებს შეეხება და პრეზიდენტის და მთავრობის ფონდებს შეეხება. რაც შეეხება სავალუტო ფონდის კლასიფიკაციას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სავალუტო ფონდის კლასიფიკაციის მოშველიება პრეზიდენტის და მთავრობის ფონდების მიზნობრიობის დასაკარგავად ან კიდევ უფრო მეტად გასაფართოებლად არგუმენტებს და საფუძველს მოკლებულია. დღეს პრეზიდენტისა და მთავრობის ფონდებიდან კვლავინდებურად ფინანსდება სხვადასხვა სახის გასართობი ღონისძიებები. მაგალითად, 2010 წელს 2 მილიონი ლარით დაფინანსა ალტერნატიული მუსიკის ხელშემწყობი პროექტი ალტერვიზია. 2 მილიონ 293.000 ლარი დაფინანსდა ბათუმში გამართული საახალწლო კონცერტი. როგორც სტუდია მონიტორის ერთ-ერთი გამოძიებით დადგინდა, პრეზიდენტისა და მთავრობის ფონდებიდან ძირითადად ფინანსდება ის კულტურული ღონისძიებები, რომლებსაც მართავენ მართველი პარტიის მხარდამჭერი ხელოვანები. ისინი პრეზიდენტისა და მთავრობის სარეზერვო ფონდებიდან ათასობით ლარის ოდენობის ჰონორარებს ეწღებულობენ. ყველაფერი ეს დღეს უკვე უკანონო ხარჯად აღარ ითვლება, რადგან საქართველოს პარლამენტმა ეს პროცესები კანონის ჩარჩოში მოაქცია. სარეზერვო ფონდებიდან თანხების განკარგვას არეგულირებდა კიდევ ერთი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონი. ამ კანონში მოცემულია წესები, თუ როგორ უნდა მოხდეს საქონლის ან მომსახურების შეძენა სახელმწიფო ფულით. 2006 წლიდან პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებებით შეიზღუდა კანონის მოქმედების სფერო და გაიზარდა იმ ღონისძიებების ჩამონათვალი, რომელზეც ფულის ხარჯვა კანონში მითითებული წესების გარეშე შეიძლება. 2006 წლის ცვლილებების თანახმად გადაწყდა, რომ კანონი აღარ გავრცელდებოდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის საზღვარგარეთულ ვიზიტებზე. ამ ცვლილებას 104 დამსწრე დეპუტატიდან 104-ვე დაუჭირა მხარი. 2007 წლის ცვლილებების თანახმად შესყიდვების შესახებ კანონი აღარ ვრცელდება საქართველოს პარლამენტართა საზღვარგარეთ ვიზიტებზე. ამ ცვლილებას 111 დამსწრე დეპუტატიდან 111-ვე მხარი დაუჭირა. ხოლო 2008 წლის ცვლილებების თანახმად სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონის პროცედურები აღარ ვრცელდება საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს მთავრობისა და ქალაქ თბილისის მერიის სარეზერვო ფონდებიდან გამოყოფილი თანხებით განსახორციელებელ სახელმწიფო შესყიდვებზე. ამ ცვლილებას 78 დამსწრე დეპუტატიდან 78-ვე დაუჭირა მხარი. პარლამენტის წევრების საზღვარგარეთ მოგზაურობა დღეს აღარ საჭიროებს არც ფასთა კოტირებას, არც ტენდერს და არც სხვა პროცედურებს, რომელიც საბიუჯეტო სახსრების ეკონომიურად ხარჯვის წინაპირობაა. სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებებით ვიზიტებზე საერთოდ აღარ ხორციელდება ამ კანდოლობით დადგენილი შესყიდვების არც ერთი პროცედურა, არც ტენდერი, ფასთა კოტირება ან ერთთან მოლაპარაკება. ბევრი ვიზიტი ამ შემთხვევაში შესაძლებელი იყოს ძალიან დაუგეგმავი და აუცილებელი იყოს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლობა ამა თუ იმ ქვეყანაში ცალკეულ ღონისძიებაზე, რომელიც აქამდე არც იმ ქვეყანაში იყო დაგეგმილი. აი მაგალითისთვის მოვიტან იმ ტრაგიკულ მოვლენას, რომელიც პოლონეთის პრეზიდენტთან მიმართებაში მოხდა. არ შეიძლება მსგავსი ტიპის ვთქვათ ღონისძიებაზე ჩასვლა იყოს წინასწარ დაგეგმილი, ხო, ნუ ამაზე ნამდვილად
ორი აზრი არ არსებობს. აქ არ არის საუბარი იმ ვიზიტზე, რომელიც მაინდამაინც დაუგეგმავია. აქ საუბარია ნებისმიერ ვიზიტზე, მათ შორის დიდი ხნით ადრე დაგეგმილ ვიზიტზეც და ასე ვთქვათ, არანაირი დიფერენციაცია კანონმდებლოს არ მოუხდენია იმის მიხედვით, ვიზიტი იყო ასე ვთქვათ გაუთვალისწინებელი, დაგეგმილი თუ დაუგეგმავი. ანუ საუბარია ყველა ვიზიტზე ერთობლივად. 2007 წელს ჩატარებული კვლევისას ახალგაზრდა იურისტებმა აღმოაჩინეს, რომ პრეზიდენტის ფონდიდან ფული დაიხარჯა საქართველოს პარლამენტის წევრთა საზღვარგარეთულ ვიზიტებზე. მაგალითად, 2007 წელს მარიკა ვერულაშვილისა და მაია ნადირაძის ამერიკაში ვიზიტისათვის სარეზერვო ფონდიდან 38,000 ლარი გამოიყო. მარიკა ვერულაშვილი იორდანიის ჰაშიმიტურ სამეფოსაც ეწვია, რაც ბიუჯეტს 2800 ლარი დაუჭდა. 2007 წელს პარლამენტარი ვერულაშვილი ასევე ეწვია პოლონეთს, ბელგიას, დიდ ბრიტანეთს. სულ პარლამენტარების გივი თარგამაძის, დავით კირკიტაძისა და უმრავლესობის სხვა წარმომადგენლების საზღვარგარეთ ვიზიტებისათვის 2007 წელს 178,000 ლარი დაიხარჯა. ეს ვიზიტები არ იყო გამოწვეული ისეთი ფორსმაჟორული სიტუაციით, როგორცაა პოლონეთის პრეზიდენტის მოულოდნელი დაღუპვა. აღსანიშნავია, რომ შესყიდვების შესახებ კანონის მეათე მუხლში დღემდე არსებობს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც ხელისუფლებას ყოველგვარი ტენდერისა და კონკურსის გარეშე შეუძლია ერთი პირისაგან იყიდოს მომსახურება და საქონელი, როცა არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა. ამასთან გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში კანონი აწესებს ზღვარს. კერძოდ, შესასყიდის საქონლის ან მომსახურების სავარაუდო ღირებულება არ უნდა აღემატებოდეს 50,000 ლარს, ხოლო სამუშაოს სავარაუდო ღირებულება 100,000 ლარს. თუმცა ტერმინი გადაუდებელი აუცილებლობა საკმარისი არ აღმოჩნდა. 2006 წელს კანონში გაჩნდა ახალი მუხლი. სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიებების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარება, რომელსაც ხარჯის ლიმიტი არ აქვს. ამ მუხლით აღმასრულებელ ხელისუფლებას მიენიჭა უფლება ათეულობით მილიონი ლარი ყოველგვარი ტენდერის გარეშე განკარგოს. კანონში ამ ცვლილებას 113 დამსწრე დეპუტატიდან 113-მ დაუჭირა მხარი. ძალიან ბევრი ამას შეიძლება იქნას განსაზღვრული როგორც საზოგადოებრივი და სახელმწიფო მნიშვნელობის მქონე. მე მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ჩანაწერი არის ყველა ქვეყნის კანონმდებლობაში აბსოლუტურად ძალიან ზოგადი, ვინაიდან არ შეიძლება ხელისუფლებამ განსაზღვროს ყველა ის შემთხვევა, რომელიც შესაძლებელია განხორციელდეს და მოითხოს ძალიან ეფექტურ და მყისიერ რეაგირებას ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად არის საუბარი ბუნებრივი კატასტროფებზე. ჩვენ 2007 და 2009 წლებში პრეზიდენტისა და მთავრობის მიერ გამოცემული ის განკარგულებები მოვიძიეთ, რომელშიც თანხების ხარჯო სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიებებით არის დასაბუთებული. ბუნებრივ კატასტროფებს და სხვა ისეთ შემთხვევებს, რომელსაც მყისიერი რეაგირება სჭირდება, აქ მინიმალური ადგილი უჭირავს. სახელმწიფო ფული ყოველგვარი ტენდერის გარეშე დახარჯულია ისეთ ღონისძიებებზე, როგორცაა ქუთაისისა და ციხნაღის რეაბილიტაცია. თვლისათვის ფულის გამოყოფა, საგაზაფხულო სამუშაოებისათვის სასუქის შეძენა, საკონსტიტუციო სასამართლოს ფასადის შეღებვა, ზუგდიდში ყინულის მოედნის მშენებლობა, ზუგდიდის ტელიანძის შეკეთება შეღებვა და სხვა მსგავსი ღონისძიებები. შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარების მიზნით არის დასაბუთებული ბათუმის რეაბილიტაციისთვის 25 მილიონი ლარის გამოყოფა. როგორც სტუდია მონიტორმა გაარკვია, ამ თანხიდან 10-12 მილიონი ლარის ოდენობის სამუშაოები ტენდერის გარეშე პირდაპირი მიყიდვის წესით შეუკვეთეს ფირმებს ანაგის და ქრეატივ იმპრეშენ კავკასუს. როგორც აღმოჩნდა, ამ ფირმებმა მართველ პოლიტიკურ პარტიას, ნაციონალურ მოძრაობას 95 და 100,000 ლარის ოდენობის შემოწირულობები გადასცეს. შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარების მიზნით არის დასაბუთებული ნატახტარი აღაიანის გზის განათების დამონტაჟებისათვის 3,500,000 ლარის გამოყოფა, რომელიც ფირმა ნიუ ენერჯის გადასცეს. ბათუმის რეაბილიტაციისა და ნატახტარი აღაიანის გზის განათების მაგალითები ახალგაზრდა იურისტებს შესწავლილი აქვთ. ანუ აქ ვთვლით, რომ სწორედ ცუდი მენეჯმენტის პრობლემა იყო და შეზღუდული ვადები დამოკიდებული იყო მათ ცუდ მენეჯმენტზე და არა გარემო პირობებზე, რომელიც თქვათ მათგან დამოუკიდებლად დადგა. ძალიან რთულია დაასაბუთო ბათუმის მშენებლობა, ესეთი მასშტაბური ღონისძიება. ძალიან რთულია დაასაბუთო, რატომ გამოიწვია შეზღუდულ ვადებში რაღაც ქმედებების განხორციელება შემდეგ. ანუ როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა იყოს აქ ძალიან კარგი მენეჯმენტი და შენმა ცუდმა დაგეგმამ არ უნდა გამოიწვიოს ეს პრობლემები. 2007 წლის ნოემბერში საქართველოს მთავრობამ და პრეზიდენტმა აღნიშნული მუხლის საფუძველზე, ანუ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე ღონისძიებების შეუფერხებლად ჩატარების მიზნით ათეულობით მილიონი ლარი განკარგა. 7 ნოემბრის ცნობილი მოვლენების შემდეგ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა და წინასწარ არჩევნო პერიოდი დაიწყო.
არჩევნებამდე დარჩენილი ორი თვის განმავლობაში 39 მილიონ ლარამდე განკარგეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერმა და ვიცე-პრემიერმა. აქედან 20 მილიონ ლარი ტრაქტორების შესაძენად, 10 მილიონ ლარზე მეტი ფქვილის საყიდლად. ხოლო საქართველოს ყველა რეგიონმა ცენტრალური ბიუჯეტიდან 100,000 ლარი მიიღო 2008 წლის საახალწლო ზეიმების მოწყობისათვის. როდესაც ამას მასობრივი ხასიათი აქვს და ფინანსდება ესეთი სახის ღონისძიებები, რომლის წინასწარ დადგენაც, განჭრეტაც, დაგეგმვაც იყო შესაძლებელი და უცებ წლის განმავლობაში ხდება ამ ღონისძიების სწრაფად დაწყება ერთპირთან მოლაპარაკების გზით, ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად კონკურსის წესებმა, საიდან გამომდინარეც ბაზარიც იგებს და სახელმწიფოც იგებს, დაკარგა ქვეყანაში თავისი პრაქტიკული დანიშნულება. ჩვენს მიერ მოძიებულ განკარგულებებში აღმოჩნდა არაერთი ისეთი განკარგულება, სადაც სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე ღონისძიებებით შეუფერხებლად ჩატარების მიზნით ფულის ხარჯვა დასაბუთებულია, მაგრამ არ არის მითითებული, თუ რა რაოდენობის ფული უნდა დაიხარჯოს. მაგალითად, 2009 წლის 31 მარტს პრემიერმა ნიკა გილაურმა გამოსცა განკარგულება თავდაცვის ეროვნული აკადემიის რემონტისათვის ერთპირთან მოლაპარაკების შესყიდვაზე და არ მიუთითა თანხა. 19 მარტ ასევე ერთ პირს შეუკვეთეს სენაკი ლესელიძის გზის არქიტექტურულ ესთეტიკური იერსახის გაუმჯობესება და კვლავ არ მიუთითეს თანხა. 2007 წლის თებერვალში პრეზიდენტმა სააკაშვილმა კვლავ ერთ პირთან შეკვეთის წესით ბრძანა სამხედრო პირებისათვის ბინების აშენება და კვლავ არ მიუთითა თანხა. 2007 წლის მარტში პრეზიდენტმა სამხედრო სულისკვეთების ამაღლების მიზნით თავდაცვის სამინისტროს დაავალა ერთი ტელეკომპანიისათვის შეეკვეთა მომსახურება. თანხა აქაც არ არის მითითებული. ჩვენს მიერ მოძიებული განკარგულებების არასრული რაოდენობის სტატისტიკა ასეთია. 2007 წელს მოვიძიეთ მთავრობისა და პრეზიდენტის 78 განკარგულება. აქედან თანხა არ არის მითითებული 28 განკარგულებაში. 50 განკარგულებით კი დაიხარჯა 102,511,375 ლარი. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის გამო მართლაც შეიქმნა სამუშაოების შეზღუდულ ვადებში ჩატარების აუცილებლობა. მოძიებული 150 განკარგულებიდან 97-ში თანხა მითითებულია და 700 მილიონზე მეტ შეადგენს. 63 განკარგულებაში კი თანხა მითითებული არ არის. 2009 წელს სულ 25 განკარგულების მოძიება შევძელით. 13 განკარგულების თანახმად გახარჯულია 25 მილიონ ლარზე მეტი, ხოლო 12 განკარგულებაში არ არის მითითებული თანხა. ანუ თავდაპირველი თანხა შესაძლებელია რომ არ იყოს მითითებული, იმიტომ რომ გარკვეული გადახდები შეიძლება იყოს გადავადებული. ამ შემთხვევაში ასევე სანახავია დოკუმენტი, რამდენად რა პირობებით იყო დადებული თქვა კონტრაქტი ამ თუ იმ კომპანიასთან ამ რეკლამის დასამზადებლად. ამ კონკრეტული საქმე არის შესასწავლელი. რა თქმა უნდა, დასაბუთება თავის თავში ასევე უნდა მოიცავდეს აი ამ გარემოებების მითითებას, თუნდაც თანხის ოდენობას, რა თანხა არის საჭირო კონკრეტული ღონისძიების განსახორციელებლად. ანუ აი ამ ზოგადი წესიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს განკარგულებები უნდა იყოს აუცილებლად დასაბუთებული. მე პირველ რიგში აქ ვხედავ საქართველოს პარლამენტის როლს, რომელმაც გზა გაუხსნა აღმასრულებელ ხელისუფლებას და უბიძგა არაგამჭვირვალედ ხარჯოს ბიუჯეტიდან თანხა. კიდევ ერთი კანონი, რომელმაც პრეზიდენტის უფლებები გააძლიერა, ეგრეთ წოდებული პრივატიზაციის შესახებ კანონია. დღესდღეობით იგი გაუქმებულია, თუმცა ახალ კანონში სახელმწიფო ქონების შესახებ თავმოყრილია ყველა ის ცვლილება, რაც მისმა წინამორბედმა განიცადა. თავდაპირველად კანონში სახელმწიფო ქონების გასხვისების სამი გზა: აუქციონი, კონკურსი და პირდაპირი მიყიდვა არსებობდა. აუქციონის შემთხვევაში სახელმწიფოსაგან ქონებას ყიდულობს ის, ვინც მეტ თანხას იხდის. კონკურსის შემთხვევაში ის, ვინც უკეთეს პირობებს შესთავაზებს სახელმწიფოს, ხოლო მესამე შემთხვევაში გადაწყვეტილებას პრეზიდენტი ღებულობს. საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ გაუქმდა კონკურსის წესი და მისი ელემენტები პირდაპირი მიყიდვის წესთან გაერთიანდა. სამწუხაროდეს კონკურსის ფორმა გააუქმდა და რაღაც გაერთიანდა ამ პირდაპირ მიყიდვის ფორმაში და რაღაც კონკურენტული გარემოს არსებობა უნდა იქნა, ანუ კონკურენტული გარემო უნდა შეიქმნას, უნდა გადავრცელდეს ინფორმაცია და ასე შემდეგ. ეს წესები წერია წესებად, მაგრამ პრინციპში რამდენად სრულდება, ეგ კიდევ სადავო საკითხია. საქართველოს პრეზიდენტს აქ უფლებამოსილება პირდაპირ მიყიდვის წესის გადაცემას ექნება და ეს მოტივირებული აღნიშნული ნორმის არსებობა მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ მოზიდვა მოხდეს გარკვეული ინვესტორების, მოზიდვა მოხდეს კონკრეტული ადამიანების და გაჩენა ინტერესისა, რომ ამ ადამიანებმა ჩადონ გარკვეული თანხები საქართველოს ეკონომიკაში. პირდაპირი მიყიდვის წესით საქართველოში არაერთი მსხვილი ობიექტი გასხვისდა, მათ შორის თბილისის წყალი, რომელიც პრეზიდენტმა 2007 წლის 24 ნოემბერს თანამდებობიდან გადადგომამდე ერთი დღით ადრე გაყიდა.
სტუდია მონიტორი ჟურნალისტური გამოძიებით დადგინდა, რომ შეუძლებელია გავიგოთ კონკრეტული ინფორმაცია ამ ფირმის შესახებ, თუმცა ეს სუბიექტი საქართველოს ერთ-ერთი სტრატეგიული ობიექტის მფლობელია. ამავე უფლების გამოყენებით პრეზიდენტმა გაასხვისა ცნობილი ასი საავადმყოფო. ამ გარიგების გონივრულობა ეჭქვეშ იმთავითვე დადგა. საბოლოოდ კი მყიდველთან გაფორმებული ხელშეკრულება გაუქმდა. პირდაპირი მიყიდვის წესით გასხვის და ბორჯომი ლიკანის სანატორიუმი, რომელიც მყიდველის დაპირების მიუხედავად დღემდე არ გარემონტებულა. ექსპერტების თქმით, კონკურენტულ საფუძველზე პირდაპირი მიყიდვა თავისი არსით გაყიდვის სამართლიანი ფორმაა, რადგან გულისხმობს ქონების გაყიდვას შეჯიბრობითობის პრინციპზე. ანუ პრეზიდენტმა წარმოდგენილ წინადადებებს შორის საუკეთესო უნდა აირჩიოს. თუმცა მუხლის ბოლოს პარლამენტმა დაამტკიცა ჩანაწერი, რომ პრეზიდენტი უფლებამოსილია ამ ღონისძიებების გარეშეც ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება. პირდაპირ მიყიდვაში, როგორც პრეზიდენტს აქვს, ამ შემთხვევაში აქაც შესაძლებელია პრეზიდენტმა მიმართოს მთავრობას და მოითხოვოს მისი დასკვნა. ანუ ამ შემთხვევაში გამიჯნული ისე ძალიან ნამდვილად არ არის. ანუ პრეზიდენტი ვერ ჩაატარებს, ვთქვათ, კონკურსს იმ წინადადებებში და ვერ მოაწყობს, ვთქვათ, განხილვას ამ საკითხებს. ანუ ამას მთავრობის კომპეტენციაში შედის. მაგრამ ამის გარეშეც ხო შეუძლია პრეზიდენტს? ამის გარეშეც შეუძლია, კი. 2006 წელს პრეზიდენტმა პირდაპირი მიყიდვის წესით სიმბოლურ ფასად 5 დოლარად მიყიდა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ავტომობილები. უფრო იაფად, ერთხელარად მიყიდა ავტომობილები საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილ მოსამართლეებს, ხოლო ამჟამინდელ მოსამართლეებს სიმბოლურ ფასად 1000 დოლარად მიყიდა ბათუმში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სახლები. ასევე გახმაურებულია ის ფაქტი, რომ სიმბოლურ ფასად ერთხელარად პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ნინო ბურჯანიძეს წნეთის აგარაკი მიყიდა. სიმბოლური ფასის ცნება საერთოდ კანონმდებლობა არ იცნობს და ჩვენ იმ პერიოდის ზუსტად, როდესაც პრივატიზაციების ბუმი იყო საქართველოში და სახელმწიფო ქონების გასხვისება ხდებოდა, პრეზიდენტი სიმბოლურ ფასად ასხვისებდა 1000 ლარად რაღაც მიქონებას და მიწას და ვთვლით, რომ ეს მაინც არ ჯდება პრივატიზაციის შესახებ კანონმდებლობით დადგენილ ფარგლებში, რანაირი დიდი უფლებამოსილების მატარებელი არ უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი ქონების პრივატიზაციის პროცესში. არერთ იურისტს გამოუთქვამს მოსაზრება, რომ ის, რასაც პრეზიდენტი სიმბოლურ ფასად ქონების გასხვისებას უწოდებდა, სხვა არ იყო რა თუ არა სახელმწიფო ქონების ჩუქება, რის უფლებასაც კანონი არ იძლეოდა. თუმცა ახალ კანონში სახელმწიფო ქონების შესახებ ჩაიწერა, რომ პრივატიზება ნიშნავს ქონების გასხვისებას, მათ შორის უსასყიდლოდ გადაცემას. პრეზიდენტს ახლა უკვე შეუძლია ქონების ჩუქება, კანონის სიტყვებით რომ ვთქვათ, სახელმწიფო ქონების უსასყიდლოდ გადაცემა. ჩუქება ყველა ქვეყნის პრეზიდენტს აქვს საჩუქრის უფლება. ყველა ქვეყნის პრეზიდენტს და ეს ძალიან ნორმალური ამბავია. ოღონდ ყველა ქვეყნის კანონებში წერია ვისთვის და რა შემთხვევაში და რა ღირებულების ქონების ჩუქება შეუძლია. მთავარი სიმახინჯე ჩვენი კანონების ის არის, რომ არ არის მკაცრად განსაზღვრული პირობები, როდის, რა შემთხვევაში, რა თანხის ფარგლებში, ვისთვის. ორი წლის მაისში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ეკატერინე ტყეშელაშვილი სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარედ დაინიშნა. მაშინ იგი 29 წლის იყო და ამ თანამდებობას ვერ დაიკავებდა პარლამენტს რამდენიმე თვით ადრე. საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილება რომ არ შეეტანა და მოსამართლეთა ასაკობრივი ზღვარი 30-დან 28 წლამდე არ დაეწია. ცვლილებას დამსწრე 191 დეპუტატიდან 175-მა დაუჭირა მხარი. საქართველოს იუსტიციის საბჭოდან მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, აღნიშნული ცვლილებებით 2006 წელს 7 იურისტმა ისარგებლა. მათ შორის პირველი ეკატერინე ტყეშელაშვილი იყო. სასამართლო ხელისუფლებაში იმ დროისთვის იყო შექმნილი ძალიან მნიშვნელოვანი ვაკუუმი საკადრო რესურსების თვალსაზრისით. ძალიან მცირე იყო იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც ჰქონდა გავლილი საკვალიფიკაციო გამოცდები და შესაბამისად აქ მოყოფილებდა იმ მოთხოვნასაც მოსამართლე შეიძლებოდა რომ ჰქონოდა წარგენილი. აქედან გამომდინარე იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, შესაბამისად დაიწია მოსამართლე და ასაკმა. მე ვფიქრობ, რომ იმ საკონსტიტუციო ცვლილებებით, რომელიც უკვე 2010 წელს შევიდა კონსტიტუციაში, დადგინდა რომ 2013 წლიდან მას შემდეგ რაც რეალურად საკადრო პრობლემა იქნება გადაწყვეტილი, გადაჭრილი სასამართლო ხელისუფლებაში, ეს ასაკი კვლავ გახდება 30 წელი. ანუ ეს არ იყო ეკატრიშელაშვილისთვის სპეციალურად შექმნილი? რა თქმა უნდა არ. მე მახსოვს მაგალითად საკომიტეტო მოსმენა მაგ ცვლილებების. ეს არსებობს, ეს კადრები შეგიძლიათ ნახოთ. საკომიტეტო მოსმენაზე მე ნიკა გვარამიას, რომელიც უძღვებოდა სხდომას მაშინ, პირდაპირ ვკითხე, რომ შეგიძლია ამიხსნა ერთი არგუმენტი მითხრა თქო, აი ეს ორი წელი რატოა ესეთი პრინციპულად მნიშვნელოვანი 30-დან 28 წელზე ჩამოწერო? მაშინ შესაძლოა მთელი სოფელიოს ტენდენცია არის რომ პირიქით მოსამართლის ასაკი გაზარდოს. რა იცვლება თქო? ნიკა გვარამია მაშინ თვითონ იყო 28 წლის. და მითხრა რომ მე არ ვიცნობ ჩემზე უფროსი ასაკის
პატიოსან იურისტებს. მასიურად დაინიშნენ მაშინ სწორედ ნიკა გვარამიას ჯგუფელები თუ კურსელები, რა ვიცი როგორც არის, ანუ იმ ასაკის ადამიანები, ვისთანაც ის მეგობრობდა, სოციალიზაცია ჰქონდა, მათ შორის იყო ეკაც, მათ შორის იყო და ძალიან ბევრი სხვა ადამიანი. და მე ჩვეულებრივი ახალგაზრდა იურისტები, რომლებიც იყვნენ 28 წლის ასაკის და რომლებსაც ენდობოდა მაშინდელი პოლიტიკური ხელმძღვანელობა. თბილისის სააპელაციო სასამართლოს ამჟამინდელ თავმჯდომარეს ვალერი ცერცვაძეს ამავდროულად მეორე თანამდებობაც უკავია. იგი საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანიც არის. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო სხვა მრავალ ფუნქციასთან ერთად მოსამართლეების წინააღმდეგ შეტანილ საჩივრებსაც განიხილავს და შეუძლია მოსამართლის მიმართ დისციპლინური სასჯელიც გამოიტანოს. თავდაპირველად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნის პოსტი სხვა თანამდებობასთან შეუთავსებელი იყო, თუმცა 2010 წლის ივლისში საქართველოს პარლამენტმა გადაწყვიტა, რომ მდივნის თანამდებობის შეთავსება შესაძლებელია მოსამართლის თანამდებობასთან. მოწინააღმდეგეთა არარსებობის პირობებში 97 ხმით საქართველოს პარლამენტმა გადაწყვეტა, რომ საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი, თუ იგი არ არის საერთო სასამართლოს მოსამართლე, ვერ შეითავსებს სხვა თანამდებობას. აღნიშნული ცვლილებიდან სამი თვის შემდეგ საქართველოს მოსამართლეთა კონფერენციის ადმინისტრაციის კომიტეტის დადგენილებით ვალერი ცერცვაძე არჩეული იქნა საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნად. შეიცვალა მიდგომა, რაც უკავშირდებოდა მდივნის სტატუსს. თუ აქამდე მდივანს ნიშნავდა ერთპიროვნულად საქართველოს პრეზიდენტი, ამ მიდგომის შემდეგ, მას შემდეგ, რაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო აღარ არის პრეზიდენტის სათათბირო ორგანო, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანიც გახდა მოსამართლე. საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზახატიაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოს მართლმსაჯულების სისტემაში ერთი და იმავე პირის ორ თანამდებობაზე ყოფნა არ არის მიზანშეწონილი. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ფაქტურად იმ ქვეყანაში, სადაც 99.5% გამოდის გამომტყუნებელი განაჩენი, ერთი და იგივე პირის ყოფნა, როგორც საპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის, ასევე იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე, ეს არის სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხის შეზღუდვის კიდევ ერთი მაგალითი. საქართველოს პარლამენტში კვლავაც უქმდება ძველი და მტკიცდება ახალი კანონები. პარლამენტის უმრავლესობა დღემდე ძლიერი ერთცულოვნებისა და სუსტი წინააღმდეგობის პირობებში განაგრძობს საკანონმდებლო საქმიანობას.